მამუკა, რა დადებითი მხარეები აქვს ამ შემთხვევაში პროპორციულ სისტემას და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი? მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა და იყოს დისკუსია მსგავს თემებზე, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად არჩევნებში ან არჩევნებზე ვსაუბრობთ პოლიტიკურ ძალთა დაპირისპირებებზე და არ ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით, ეს დაპირისპირება რას უნდა ემსახურებოდეს. 30 წელიწადია ჩვენ ერთ კალაპოტში მივცურავთ და ფაქტობრივად ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ამ დაპირისპირებას შეწირვოდა თვითონ საგანი თითქოს რისთვისაც ჩვენ ერთმანეთს უპირისპირდებით. ჩვენ წინაშე ხომ დგას ძალიან სერიოზული ამოცანა, როგორიც არის სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბება. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობის ზით არ წავსვართ. ჩვენ დავწოვეთ იგივე საბჭოთა სისტემა, სადაც არის მართველი პარტია იდენტიფიცირებული პარლამენტთან, მთავრობასთან და ასე შემდეგ. მრავალპარტიული პარლამენტი ხელშეწყობს. სწორედ ამაშია საქმე, რომ მე შორსავარ იმ აზრისაგან, რომ ეს ამ აქციის დაგმაყოფილება, ამ აქციის შედეგია. ეს შედის ქართული ოცნების დღის წესრიგში. რა თქმა უნდა, მას თავისი გათვლები აქვს და ამისთვისაც რა თქმა უნდა იყენებს ამას, მაგრამ თავარი რა არის? დღეს ეს დაემთხვა სახელმწიფო ინტერესს. და სახელმწიფო ინტერესია შეიქმნას მდგრადი პოლიტიკური სისტემა. სახელმწიფოს ინტერესია დღეს შეიქმნას მდგრადი პოლიტიკური ინფრასტრუქტურა. ანუ პროცესები უმართავად, ქაოტურად, ქუჩაში, ან დაპირისპირ ხელოვნურ დაპირისპირების მიმართულებით კი არ მიდიოდეს, არამედ მიდიოდეს დისკუსია პროგრამების, პრინციპების. ან მოხდება პოლიტიკური ცენტრის პარლამენტში გადატანა. ამ კუთხით მოხდება იძულება გარკვეულ წილად პოლიტიკური ინფრასტრუქტურის შესაქმნელად. იძულება ის, რომ შენ ცუდი ხარ თუ მე ცუდი ვარ, ეს კი არ იქნება, არამედ ჭიდილი, გარკვეულ წილად კომფორტულია დღევანდელი ვითარება კონკრეტული იმ ჯგუფებისთვის, რომელსაც რაღაც გარკვეული სახელმწიფო ინსტრუმენტები გააჩნია. მაგრამ ეს არ უწყობს, ხო დავინახეთ, 30 წელი ეს არ უწყობს ამას ხელს პირიქით. ერთმანეთის, აი არჩევნებიდან ქვეყანა უნდა გამოვიდეს გამარჯვებული. ანუ რას ნიშნავს გამოვიდეს გამარჯვებული? ნიშნავს იმას, რომ ქართველი ხალხი შეთანხმდეს 4 წლის განმავლობაში, ჩვენ მივდივართ ამ კუთხით. როგორ შეიძლება შეთანხმდეს მასში, როდესაც არ აგვაქვს ათვლის ის სისტემა, რომლითაც ამ შედეგებს ჩვენ შევაფასებთ? აქედან გამომდინარე, პოლიტიკური ჯგუფები, ჩვენც ვსაუბრობთ, 240 პარტიაა რეგისტრირებული. ძალიან მცირე პარტიებია საქართველოში. ის პარტიების უკელა არის ამა თუ იმ კლანის გარკვეული საზოგადოებრივი ინტერესების გამომხატველი. ამიტომ ჩვენ შეუწყობთ რეალური პოლიტიკური ინფრასტრუქტურის შექმნას, რაც თავისთავად გადაიტანს ეპიცენტრს პარლამენტში, დარბაზში და აიძულებს ყველას ის ლექსიკა, ის ქმედებები განახორციელოს, რომელიც სოლიდური პოლიტიკური ძალებისთვის არის საჭირო. რაც შეეხება ნულოვან ბარიერს, ესეც ამ ეტაპზე მიგვაჩნია, რომ არის აუცილებელი. და ამ შემთხვევაში ვინ მოიგებს, ვინ წააგებს, ვინ საწყობს, ვინ არაწყობს, ეს არ უნდა იდგეს. დაუშვათ 92 წლის არჩევნებში, როდესაც ჩვენ ნამდვილად არ გვაწყობდა პრეფერენციის ის სისტემა და დამეთანხმებიან, რომ ჩვენ დავკარგეთ ძალიან ბევრი ხმა ამის გამო, ჩვენ მაინც დავთანხმდით, იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაპირისპირების პროცესში ჩატარდა ის არჩევნები და რაც შეიძლება მეტი ადამიანი. დღესაც სწორედ ასეთი მომენტია და ამიტომ სასურველია ამ ეტაპზე იყოს ეს, რათა შესაბამისად არავის არ დარჩეს იმის განცდა, რომ ვიღაცა მის დაჭაგრა. ხოლო თვითონ საარჩევნო კოდესთან დაკავშირებით, ალბათ მოგვეცემა შემდეგ საშუალება და ვიტყვით, ამიტომ ჩვენ მივესალმებით ამ ბარიერს, მიუხედავად იმისა, რომ კი ხელისუფლების დღის წესრიგია, მაგრამ ზათვარ სახალხო პარტია მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში. გასაგებია, ბატონო. ეს ძალიან საინტერესო მომენტია, რომ იგივე შევხედოთ დღეს გაერთიანებული ოპოზიციაში მყოფ პარტიებს. უმეტესი მათგანი, როგორც მატარებელმა თუ ლოკომოტივმა, ისე გაიყვანა ნაცმოძრაობამ ადგილობრივ არჩევნებზე ერთი ჯგუფი, საპარლამენტო არჩევნებზე მეორე ჯგუფი. ეს ხალხი არის დაფინანსებული ორგანიზაციები, კვალიფიციური სუბიექტები, გააჩნია დრო, ფული, ცესკოში წარმომადგენლობა იმ დოზით, რომ ასე ვთქვათ, დამკვირვებლები არის დაფინანსებული. და იგივე მაგალითს თქვენ ნახავთ ზუგდიდში, როდესაც ამ პარტიების კლიპის დროში კლიპი სანდრა რულოვსი გამოდიოდა.
და აი სწორედ ეს მომენტები არის, რომელიც ბლოკის შემთხვევაში კიდევ გააჩენს ასეთი სატელიტი ტექნიკური მას უძახიან კანდიდატებს ამას ევროპაში და სხვა შორის ეს იყო ევროპის დამკვირვებლების ერთ-ერთი სერიოზული მოთხოვნა, რომ ამას ნუღარ გაიმეორებთ და აი ამ თამაშის საშუალებას ნუღარ მიცემთ ამათოი პოლიტიკურ ჯგუფს. ამიტომაც ეს მხოლოდ და მხოლოდ ასე თქვა ჩვენი სურვილი არ არის, ჩვენი პარტნიორები დასავლეთიდან ამას კაფიოთ ითხოვენ. კროპტ გარკვეულ რისკებს თუ ხედავთ თქო აი ამ რთულებით ასრთა სხვადასხვაობის ფონზე ხომ არ შეიქმნება თუნდაც იგივე საკონსტიტუციო ცვლილებების საპარლამენტო მხარდაჭერის საფრთხე? ჩვენ ეჭვგებარება რომ საფრთხე შეიქმნას, მაგრამ თავარი იმდენი პარტიების მდგომარეობა კი არ არის ქვეყანაში, არამედ რამდენი სამოქალაქო საზოგადოების მდგომარეობა. ჩვენ ფაქტობრივად არ გვიცხოვრია დამოუკიდებელ თავისუფალ სამოქალაქო სივრცის პირობებში. ჩვენი ძველი გადმონაშთის მიხედვით ჩვენთან არ არსებობს ბუნებრივი ელიტა, არსებობს ნომენკლატურა და ელიტაში ხარ მაშინ თუ ხარ ნომენკლატურაში. შესაბამისად საზოგადოება როგორც ასეთი დამოუკიდებელი განფენონებული საკუთარი ინტერესების მიხედვით, თუნდაც დარგობრივი პროფესიული ინტერესების მიხედვით ჩვენთან არ არსებობს. ეს გადაწყვეტილება იძლევა შანს ჩამოყალიბდეს ასეთი განფენოვნებული საზოგადოება. საზოგადოება, რომელსაც ეყოლება თავიანთი ლობისტები, რომელსაც ეყოლება თავიანთი ინტერესების გამომხატველები და შესაბამისად თვითოული ამ პოლიტიკური ჯგუფის ენერგია და შრომა და ბრძოლა წარიმართება იქითკენ არ დაკარგოს ეს ადამიანები, რომელსაც საარჩევნო ელექტორატს უწოდებენ ხოლმე. მთელი სოფლიო ამ კუთხით არის განვითარება. ამით იყოფა ცენტრისტული, მემარჯვენე ცენტრისტული, რადიკალური მემარჯვენე, მემარცხენე. ამიტომ ჩვენთან თვითონ თავისთავად ის, რომ ის რაც არის მთავარი სახელმწიფოში, თავისუფალი სამოქალაქო საზოგადოება შეიძლება. ახლა ერთი უმთავრესი საფრთხე რაც არის, ჩვენ ახლა საუბრობთ უბრალოდ ინიციატივაზე, კონსტიტუციურ ცვლილებაზე. მაგრამ ამ დროულად ვიცით, რომ დეტალი ეშმაკი დეტალებშია. და როდესაც ვერ კითხულობთ, რატომ ვერ მოახერხეთ აქამდე? არა ბატონო, იგივე სახალხო პარტია მე თავისუფლად მოახერხა და დღესაც ის ძირითადი სტაფი ისე ფორმაშია, როდესაც ამის შეაძლებლობა იყო. რატომ ვერ მოახერხეთ? იმიტომ რომ საარჩევნო კანონმდებლობის ხვრელები არ იძლეოდა თავისუფალი ჯანსაღი კონკურენციის საშუალებას. ამაზე მინდა კითხოთ, ბატონო, მოგა წინარე საკონსტიტუციო რეფორმის განხილვის პროცესი და პარალელურად იგივე საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე ხომ მიდის მუშაობა? თქვენ რა ტიპის რეკომენდაციები გეკნებით და რა ტიპის წინადადებები? მარტივი თემებია. ჩვენ უნდა შევცახდეთ ჯერ პრინციპზე, მერე პრინციპის რეალიზებაზე. მაგალითისთვის, ვერც ერთი ჩვენგანი ძალიანს რო უნდოდეს, ვერ იწვის უარს იმ პრინციპზე, რომელიც არის სასტარტო პირობების თანაბრობა. ჩემზე ძლიერი ხარ, თანაბარ სიტუაციაში მომიგე. მთავარი რა არის საარჩევნო კანონში? საარჩევნო კანონში არის მთავარი ის, რომ არავის არ უნდა დარჩეს განცდა იმისა, რომ ის დაჩაგრეს, რომ სახელმწიფო არ არის ერთიანი. აი, აქ ისქვა კიდევაც, შეიძლება ბიუჯეტზე ერთმანეთს დახოცონ. რესპუბლიკელები და ამერიკელები და დაუშვათ დემოკრატები, დაუშვათ იგივე ემიგრანტების საკითხებში დანასისხლად არიან ერთმანეთთან, მაგრამ არის სახელმწიფო ინტერესი, მიიღება გადაწყვეტილება, დამთავრდება ყოველი. უნდა და ტრამპს რაღაცის გატანა, მაგრამ ჰაიტის ერთ-ერთი მოსამართლე დაარტყა ჩაკუჩი და პრეზიდენტის ყველაზე ძლიერი ქვეყნის პრეზიდენტის გადაწყვეტილება დაბლოკა. აქედან გამომდინარე, კანონმდებლობა, ინსტიტუტები უნდა მუშაობდეს. აი როცა ჩვენ ვსაუბრობთ საარჩევნო კანონებში, ჩვენ ხო ყველაფერს ვიცით, მონოპოლიზებულია მედია, ფინანსები მონოპოლიზებულია. ესენი არის მორგებული იმ სუბიექტებზე, რომლის გაყვანაც მათ უნდათ. მარტივ თემას, აი ძალიან მარტივ თემას ვიტყვი იმასთან დაკავშირებით, ამომრჩეველთა სიები. ჩვენ დარწმუნებული ვართ ამომრჩეველთა სიების სიზუსტეში? ყველა ყველა ოპოზიცია ხელისუფლებაში ხო ამ სიების კრიტიკით მოვიდა. შემდეგ რა ხდება? იგივე სიები დადეს. მეორე, აი ერთი პატარა დეტალი. უკვე ერთი 15 წელიწადია არ ვისროთ იმას და სახელი და გვარი ვიცი ზეპირად, ჩემთან ბინაში არის მოწერილი ხუბულავა ჯანვი თეონა მესამე დამავიწყდა. ჩემთან ბინაში არის მოწერილი მომდის მოსაწვევები. ვივდივარ, ვეუნები არ ცხოვრობს ამ ბინაში. მოლანდებებია ბიჭო. ამ იმაში და საკითხი რას ეხება? ეს თითქოს ფილმის მომგვრელია, მაგრამ არ არის ასე. იმ დროს, როდესაც ჩვენ პარლამენტში გახდით, ძალიან პრინციპულად დავსვით საკითხი და ამომრჩეველთა რეგისტრაცია ხდებოდა ბინების მიხედვით.
Anu mero mividodi, chem binashi chatseril qvela pirovnebas ikve gadavavlebdi tvals. Magram Sad Georgadze, Sad Khubulava, mashin me unda telis sia tsavikitxo, am siashi unda vnakho vinme kho arari moterili da mere vibzolo imistvis ro izikidan amoigon, ras titkmis archevnebis dges sheuzrebelia. Amiton erti patara tsvrilebats ki ayas amdagvari tsvrilebats. Knis gantsdas imisas rom ara batono aris შანსი. კიდევ სხვა მრავალი, რომელიც არის თუნდაც განჯადობის თემა. აი განჯადობის თემა მარტივი საკითხია, გავაპროტესტე რაღაცა და აგვიანა წერილის მოცემა, მივდივარ მე ვადა გასულიაო და ჩემ პროტესტს არიდებს არა. აი ასეთი პატარა ნიუანსებისგან შედგება საარჩევნო კოდექსი, რომელიც არ იძლევა ჯანსაღი კონკურენციის საშუალებას. კიდევ ადმინისტრაციული რესურსი, ფინანსური რესურსი. ახლა ჩვენ ხომ უნდა ვიცოდეთ ამ არჩევნებში სხვა და საქართველოში არსებულ ფულს და იმას ავიდავანებოთ. ჩვენს გარეთ არსებული სახელმწიფოები, რომელსაც ფულზე, ასე ვთქვათ, ფულს დეფიციტი არ გააჩნიათ, მათი ინტერესი რა იქნება ამ არჩევნებში? და რამდენი მათი ფრიდან ფული შემოვა ქვეყანაში? როგორ ვაკეთებთ მის კონტროლს? როგორ იქნება შავი ფული შემოსული ამ დაპირისპირების დროს? ისევე როგორც მაგალითად დღეს არის აქცია, ვახარია წადი, საკითხი ხდება არა ოკუპაციას. არ ზრუნავს არც ერთი და არც მეორე მხარე იმაზე, რომ მოდი პრობლემა სად შეიქმნა? გავრილოვი შემოვიდა საქართველოში. მოდი მაშინ მივიღოთ ოკუპაციის შესახებ კანონში ცვლილება, პოზიტივზე ავაგოთ ეს თუნდაც აქცია, თუნდაც პროტესტი და ვინც ხმამიცა საქართველოს ოკუპაციას, ვინც აფხაზეთის და ცხინვალის აღიერებას ხმამიცა, ან ვინც არცნობს საქართველოს ოკუპაციას, ისე როგორც არის კანონი ჰოლოკოსტის არაღიარების შესახებ. ჩვენ არა ბატონო, გენილების პროექტი ხომ არის მომზადებული, რომელიც ითვალისწინებს ამას? ბატონო, დღეს მომზადდა ეს, მომზადდა 25 წლის წინ ამის კანონი ოკუპაციის შესახებ, ინიციატორი სახალხო მას ვერ გავიტანე. ისევე როგორც მომზადდა პარლამენტში, დადგენილება, არა ბატონო, კანონში ოკუპაციის შესახებ, რომ ყველა ხელისუფლება ვალდებული იყოს, არსებობს დაპირისპირების საფრთხე ქვეყანაში რამე საკითხზე, შევიტანოთ კანონში, არსებობს დაუშვათ ოკუპაციის არაღიარებაზე. მოდი იყოს საარჩევნო შეზღუდვა ოკუპაციის არაღიარებაზე. განიხილება ეს საკითხი, შედეგს ნახავთ ხო? რაღაც საკითხები და აი ამ დეტალებს თუ არ მოგვაგვარებთ, კვლავ ჩვენ არჩევნების შემდგომ იახცებით დაპირისპირებული საზოგადოება.